მე ნამდვილად ვერ გეტყვი სკოლების მიხედვით, მე უბრალოდ ჯამური რიცხვი შემიძლია გითხრათ, დღეს 60 მილიონი თუ ქონდა 2018 წელს 90 მილიონამდე გაიზარდა უკვე წარმოდგენილი პროექტის მიხედვით სკოლების მშენებლობა რეაბილიტაციის თანხა. ჩვენ ვცდილობთ რომ კიდე მოვიძიოთ ამისთვის რესურსს და კიდევ უფრო მეტი მოცულობით გაიზარდოს სკოლების ინფრასტრუქტურა. მე ვთხოვდი განათლების და მეცნიერების სამინისტროს კონკრეტულად თქვენ რომელი სკოლას გაინტერესებდათ და რომელ სოფლებშიც გაინტერესებდათ ამ სკოლის შესახებ ინფორმაცია მოგაწოდოთ თქვენ. უბრალოდ მე დღეს ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია სოფლების მიხედვით სად რომელ სკოლაში რა პრობლემები არსებობს. უბრალოდ ვიცი რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრ სკოლაში ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს, ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტში ეს და ამიტომ ამ მიმართულებით თანხების დავს ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია და ჩვენ სწორედ ამიტომ 50%-ით გავზარდეთ, თუმცა ვფიქრობთ რომ თუ იქნება საშუალება და გამოიძებნება რესურსი, ამ მიმართულებით კიდევ მეტი თანხა ჩავდოთ. ბატონე სულხანის შეკითხვა სოფლის მხარდაჭერის პროგრამასთან დაკავშირებით, იგივე ბატონ ზაგროცას ჰქონდა სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, ინფრასტრუქტურის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა აღნიშნა, რომ ამ მიმართულებით მუშაობენ, სწორედ ამიტომ გარკვეული დაც არის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდში. თუნებას მოცემთ კონკრეტული თანხა და კონკრეტული სქემა მექანიზმი როგორი უნდა იყოს, ეს ალბათ ჯობია საბოლოოდ რომ ჩამოყალიბდება ან მუშა პროცესში ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად განვიხილოთ, მე ჩავერთვები რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეფექტურობა პროგრამის იყოს უფრო მაღალი, ყველამ ვიცით რა პრობლემებიც ჰქონდა წინა ვერსიას ამ პროგრამისას, ამიტომ იმისთვის რომ გამოვრიცხოთ ეს პროგრამები და უფრო მეტი ეფექტური პროგრამა მივიღოთ, ამისთვის ვთხოვთ რომ კონსულტაციები გავაგრძელოთ და გადამუშავებული ვარიანტის დროს თუ არ იქნება საბოლოო ვარიანტი აღნიშნული პროგრამის, ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტის წარმოდგენის დროს უნდა იყოს და შესაბამისი ძირითადი დებულებები ალბათ აისახოს, დანარჩენი უკვე დეტალები გაიწერება ნორმატიული აქტებით. რაც შეეხება ბატონოს სიხვალ გაზიფიცირებასთან დაკავშირებულ შეკითხვას და გაზიფიცირების ნაწილში ჩვენ გვაქვს 30 მილიონი ამ ეტაპზე გათვალისწინებული. წელს ჯამში ახალი პროექტებისთვის ან 2018 წელს იმის გათვალისწინებით 2017 წელს მივეცით დაახლოებით 50 მილიონის რესურსი გაზის ტრანსპორტირების კომპანიას. 2018 წელს ჰქონდათ 35 მილიონი თავისუფალი რესურსი იმისთვის, რომ ახალი პროექტები დაეწყოთ. ეხლა გათვალისწინებული გვაქვს 30 მილიონი ლარი, დაახლოებით 10 მილიონ ლარამდე აქვს გაზის ტრანსპორტირების კომპანიას რესურსი. ვფიქრობთ, რომ კიდე თუ რაიმე რესურსს გამოვძებნით, სადღაც 10 მილიონის ფარგლებში მაინც კიდე იყოს გამოყოფილი და სადღაც 45-დან 50 მილიონამდე მაინც რო იყოს გაზიფიცირებისთვის თავისუფალი რესურსი, რაც უშუალოდ 2019 წლის პროექტებს მოხმარდება. ზოგადად პრობლემები გაზიფიცირების ნაწილში რაც გვაქვს, რაც მე ინფორმაცია გვაქვს, დაახლოებით აბონენტები, პოტენციური აბონენტები, ანუ ვინც არიან დენის აბონენტები, იქიდან რაოდენობას თუ დავთვლით, 85% არის გაზიფიცირებული. სამწუხაროდ თითოეული აბონენტის გაზიფიცირება უფრო და უფრო ძვირიჭდება, ზოგ შემთხვევებში შეიძლება 20-30 ლარამდეც მიაღწიოს გაზიფიცირების ხარჯმა, ამიტომ სადაც უფრო მეტი ეფექტურობა ექნება ამ მიმართულებით ალბათ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად უნდა ვიმუშაოთ, თუმცა მთავარი პრობლემა აქ რაც არის, ჩვენ ვიხდით ამ მაღალი მოცულობის ხარჯს მათ შორის, რომელიღაც სოფლებში გადის და უკვე პოტენციური აბონენტის დაერთება ქსელზე არ ხდება ხოლმე, რაც კიდევ უფრო მეტი პრობლემაა, ანუ თითოეულ მუნიციპალიტეტს, თითოეულ აბონენტზე, როდესაც 10,000 ლარს ხარჯავს სახელმწიფო და შემდეგ ეს აბონენტი არ იყენებს ამ შესაძლებლობას, ეს კიდევ უფრო დიდი პრობლემას მიმაჩნია მე პირადად და ვფიქრობ, რომ სანამ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში, კონკრეტულ სოფლებში გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მოსახლეობის აზრი ალბათ უფრო მეტად უნდა იყოს გათვალისწინებული, მათი ჩართულობა რამდენად არიან ისინი მზად თუ არ არიან და არ აქვს სურვილი რომ დაერთება ერთიან ქსელზე მოხდეს შემდგომში. ეკომიგრანტების პროგრამაზე თანხა მცირედით გაზრდილია, თუმცა მოთხოვნა კიდევ უფრო მეტია, ჩვენ ვნახავთ თუ იქნება შესაძლებლობა რომ ეს პროგრამა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს, ვნახავთ უბრალოდ მე ეხლავე შემიძლია ვთქვა რომ ყველაფერს ვერ გავხდით, რა თქმა უნდა, რაღაცის რესურსი თუ გამოჩნდა რაღაცის დონეზე რაღაცას გავხდით, თუმცა ყველა პროგრამას და ყველა მოთხოვნის შესრულება უბრალოდ შეუძლებელი იქნება, ვინაიდან დაახლოებით 1 მილიარდით მეტი იყო მოთხოვნა და საჭიროება, ვიდრე ეს რეალურად ბიუჯეტის რესურსი ჰქონდა მიმდინარე წელს. ამიტომ შევეცდებით, რომ შესაბამისი რესურსი რაც გვექნება, მაგის მიხედვით მოვამზადოთ. ბატონი შოთა შეკითხვა იყო რეცესიასთან დაკავშირებით, ეს ალბათ სხვა კანონის ნაწილია, თუმცა როგორ ჯობია იმ კანონის გამოტანის დროს უპასუხოთ თუ აქვე უპასუხო ეს? ზუსტების ამდენი კანონი იყო ბატონო შოთა ეს. რა თქმა უნდა, ჩვენთან ეს არის ბიუჯეტის თანხლები განმარტებითი. საკანონმდებლო პაკეტში გვაქვს ეს შემოტანილი და ბატონო გიორგი, ეს არის მე არ მინდა თქვენთან შემოვიდე პოლემიკაში არ მინდა შემოვიდე, ეს არის ძალიან სუსტი რგოლი თქვენს ბიუჯეტში.
ამიტომ გთხოვთ, მოდი ერთ სიტყვას ვიტყვი და შემდეგ გაგრძელეთ. გთხოვთ, ეგ ყველაფერი ფორმულირება შევცვალოთ ერთი სიტყვით. იყოს დასაშვები ეკონომიკის კლების შემთხვევაში და არა манипулირება რომ 2%. იმიტომ ჩვენ უახლესი ისტორია გვაქვს, როდესაც 7.5% იყო მაისის თვეში ეკონომიკური ზრდა და აგვისტოში 2%. თუ ჩვენ საერთოდ ეს მიტრაზე ვსაუბრობ. თუ შეიძლება ბატონო შოთა გასუხებთ ეს რა თქმა უნდა არ არის ჩვენი მოფიქრებული ეს გავლილი გვაქვს იმ ექსპერტებთან რომელიც ალბათ ყველაზე მაღალი დონის შეფასება შეიძლება მიიღონ ამ ნაწილში. ეხლა რას ნიშნავს? უბრალოდ როდესაც ჩვენ დავწერთ ეკონომიკური კლების შემთხვევაში და ეწერა ეს დღეს მოქმედ კანონში, რას ნიშნავს ეკონომიკური კლება? რეცესია, ჩვეულებრივი ეკონომიკა მინუს უარყოფითი ეკონომიკური ანუ ეკონომიკა რო ჩვენ არ შეგვიძლია +4-ზე ბიუჯეტში კიდევ დეფიციტი გავარღვიოთ. დამერთ თანხით, არა? ბატონო შოთა შეიძლება რომ დავასრულოთ. რა თქმა უნდა, მაპატია. სწორად რო აქვს რა გულისხმობს რა. რეცესია ზოგადად განმარტებული ჩვენს კანონმდებლობაში არ არსებობს. რა არის რეცესია? ბევრი გულისხმობს რომ რეცესია არის თუ იზრდებოდი პირობითად 5%-ით და ეხლა იზრდები 3%-ით, ეს არის რეცესია. ზოგი ფიქრობს რომ რეცესია არის თუ უარყოფითი ნიშნით ხდება ეკონომიკური ზრდა. რომელია რეცესია? თუ ჩვენ ფიქრობთ რომ არ არის ბატონო შოთა მარტო უარყოფითი რეცესია გულისხმობს ბევრი ეკონომისტი თუ 5%-იანი პოტენციური ზრდა გაქვს და 3%-ზე დაბლა ჩამოხვედი, იმიტომ რომ შენი ეკონომიკური ზრდის პოტენციალი რაც გაქვს იმაზე დაბლა ხარ. ამიტომ დაიწერა ეს ორივე ტერმინი და რას ნიშნავს? თუ მარტო ჩვენ დეფიციტი რატო ჭირდება ქვეყანას? რომ ეკონომიკას მისცეს გარკვეული სტიმული, ხო? როდესაც რაღაცა რისკები არსებობს ქვეყანაში და ეკონომიკა ვერ ვითარდება, გარკვეული სტიმულის მიცემისთვის არის. ჩვენ თუ დაველოდეთ რომ ეკონომიკა უარყოფითი ნიშნულით გაიზრდება და ეკონომიკის შემცირების ტენდენცია გვექნება და მარტო მაგ შემთხვევაში გვექნება ბიუჯეტის დეფიციტის გამოყენების საშუალება, რა თქმა უნდა, არასწორი იქნება, იმიტომ რომ შესაძლებელია მაგალითად საქართველოში 1%-იანი ეკონომიკური ზრდა რო გქონდეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი ქვეყნისთვის უარყოფითი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდეს. ამიტომ საქართველოს ეს ფისკალური წესები საქართველოსთვის იწერება, ხო ეს ფისკალური წესები და თუ ჩვენ დავინახეთ, რომ პოტენციურად აი ბოლო 10 წლიანი რაც წერია ფორმულირებაში, ბოლო 10 წლის საშუალოს და გვაქვს დაახლოებით 5.5%. ანუ ეს ნიშნავს, რომ პოტენციური ზრდა ქვეყანას აქვს იყოს 5.5%-ით გაიზარდოს და ჩვენ თუ დავწერთ, რომ მხოლოდ რეცესიის შემთხვევაში 2%-იანი ზრდის შემთხვევაში ჩვენ დეფიციტის საშუალება არ გვექნება. რაც ფიქრობ, რომ ქვეყანას ფისკალური პოლიტიკის შესაძლებლობას უკარგავს და მაგიტო არსებობს პარლამენტი ქვეყანაში, მაგიტო არსებობს მთავრობა, რომ ფისკალური პოლიტიკა განსაზღვროს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გვეწერება, რომ არასდროს არაფერი არ უნდა გავაკეთოთ, მაშინ ვფიქრობ, რომ საერთოდ ფისკალური პოლიტიკა არ უნდა ქონდეს ქვეყანაზე, რაც მოხდებაზე უნდა ვიყოთ მაშინ, ხო? ამიტომ манипулირება რომ გამოირიცხოს და ვიღაცა მართქოს, რომ აი შენ ეხლა ესე გინდა პირდაპირ დაიწერა რიცხვები, რა უნდა შეედაროს იმისთვის, რომ ამის დარღვევის საშუალება ქონდეს პარლამენტს, რომ მიიღოს გადაწყვეტილება 3%-ზე უფრო მაღალი დეფიციტი დაამტკიცოს. თუ ფიქრობთ, რომ ანუ სოფლიოში ესეთი წესი გამოიყენება მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სტუმრებას უჩენთ ხელისუფლებას მთავრობას ამ შემთხვევაში, რომ ისარგებლოს არამიზნობრივი კრედიტების აღების, სხვადასხვა პროგრამების გადასაფარად და ვფიქრობ ეს არ არის სწორი ეკონომიკისთვის. თქვენ თვითონ დაფიქრდით 3.5%-ზე, 4%-ზე, რომ კიდევ დეფიციტი გავარღვიოთ 3-4%-ით, ან და 5%-ით. თითო პროცენტი 500 მილიონია ბატონო გიორგი, თქვენ როგორც მოგიხსენება 4%-ამდე რო გავხსნა და სწორედ მაგიტო მოსაზრით, რომ ესეთი ფუფუნების მინიჭება მე ვფიქრობ თავრობისათვის არ არის სწორი. ეს თუკი ჩვენ პარლამენტში მივიღებთ გამონაკლის შემთხვევაში კანონებს აი საგანგებო მდგომარეობაში ხმერთან უკნას რომ რაღაც მართლა ეკონომიკა მიდის უარყოფითი და მინუსისკენ, ხო? ეს იყოს პარლამენტის პრეროგატივა და არა პრეროგატივაა, რა თქმა უნდა. არავითარ შემთხვევაში ხელისუფლებას არ უნდა შეეძლოს, როდესაც თვითონ დააწესებს 2%-იან 2-პუნქტობრივი პროცენტიან ზღვარს, როდესაც შეიძლება მას პარლამენტის გარეშე, პარლამენტის დაუკითხავას გარეშე აიღოს კრედიტი. მე კიდე ერთხელ მინდა დავაზუსტო ბატონო შოთა პარლამენტის გარეშე არც ერთი კრედიტის ნებისმიერი დეფიციტის ფარგლებში არც ერთი კრედიტის აღება მთავრობას არ შეუძლია პარლამენტი ფინანსის სამინისტრო გამოდის მთავრობის სახელით და იღებს თუმცა ნებისმიერ საკრედიტო ხელშეკრულებას ჭირდება პარლამენტის თანხმობა პარლამენტის რატიფიცირება ისე არც ერთი არ შედის ძალაში ამიტომ ეს ერთი მომენტია მეორე თვითონ დეფიციტის დარღვევით თუ შეუძლია მთავრობას
პარლამენტის გარეშე ვერ დაამტკიცებს მთავრობა, ანუ პარლამენტმა უნდა პარლამენტის უფლებამოსილება წერი აქვს, რომ აქვს თუ არა პარლამენტს, რა დროს აქვს პარლამენტს დაამტკიცოს 3%-ზე უფრო მაღალი მქონე ბიუჯეტის დეფიციტის მქონე პროექტი. ეს არის მთავრობა, თორემ მთავრობას არანაირი უფლება არ აქვს საერთოდ რაიმენაირი ბიუჯეტი დაამტკიცოს. ეს არის უშუალოდ პარლამენტის გადაწყვეტილება. უბრალოდ ორგანული კანონი პარლამენტს ეუბნება, რა შემთხვევაში შეუძლია დაამტკიცოს უფრო მაღალი დეფიციტის მქონე ბიუჯეტი. ეს არის ამასთან დაკავშირებით. პროექტებთან მიმართებაში, რომელიც ვიკითხეთ, რომელი პროექტები დასრულდება და რომელი იწყებაო, მე მაშინაც ვთხოვე ქალბატონზიას უბრალოდ დარგობრივი კომიტეტი ისე დამთავრდა, რომ საშუალება არ მიეცა, როგორც კი დავამთავრებ კითხვებზე პასუხს, ვთხოვ ქალბატონზიას, რომ პროექტები, რომელიც სრულდება მომდევნო წელს და რომელი ახალი პროექტები იწყება, ამ პროექტების ჩამონათვალი გვითხრას. ბატონი ზაქარიას შეკითხვები პრივატიზაციის ობიექტები რის გაყიდვას ფიქრობს მთავრობა ბატონო ზაქრო საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხა საკმაოდ დიდი ვრცელია არის ჩამონათვალი რომელზეც რიგ შემთხვევაში შეფასება არ არის გაკეთებული და თქვენ თუ ბიუჯეტში ნახავთ საპრივატიზაციო ობიექტების შეფასების ხარჯიც გვაქვს ეკონომიკის სამინისტროს შემთხვევაში გათვალისწინებული მე ვთხოვ სამინისტროს და მოგაწოდებს სრულ სრიას თუმცა ზუსტად რომელიც გაყიდვა მოხერხდება 2019 წლის განმავლობაში ამის თქმა წინასწარ რა თქმა უნდა რთულია აუქციონი ბევრზე იმართება ზოგი იყიდება ზოგი არ იყიდება მე შემიძლია მოგაწოდოთ სრული სია რაც არის საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხაში და რომელიც გაყიდვა მოხდება უბრალოდ ეს არის უბრალოდ თანხა დათვლილი და პროგნოზიდან რაც სტატისტიკურად წლების განმავლობაში ხდება ზუსტად თანხის დათვლა რა თქმა უნდა შესაძლებელი არ არის იმიტომ რომ რომელ აუქციონზე ვინ რამდენს ივაჭრებს ამისი თქვის საშუალება წინასწარ არ გვაქვს თუმცა სია ნუსხა მთლიანი რაც არის ქვეყანაში საპრივატიზაციო ობიექტები ამის რა თქმა უნდა მოწოდება შეიძლება და მთავრობას ეს არის ეკონომიკის სამინისტროს მიერ დამტკიცებული სია რომელიც დამტკიცებულია თუ იურიდიულად როგორ არის ქალბატონო იქნება ბოლოს და იურიდიულად როგორ არის მტკიცდება თუ გამოხდება თუ როგორ არის ეს სიის ჩამონათვალი რაც შეეხება ვალის ნაწილში 930 მილიონი იფარებაო და სიმართლე გითხრათ ვერ მივხვდი ხარჯებისთვის რაც ჭირდებათ იმაზე 300 მილიონი ლარით მეც იღებთო და ჩვენ ნაშთის გამოყენებაც გვაქვს წარმოდგენილი ბიუჯეტში ანუ ერთის მხრივ დეფიციტი ფორმირდება ორი წყაროსგან ვალს რამდენს ვიღებთ წმინდას და რამდენი გვაქვს ვალის და პლუს მეორე წყარო არის ნაშთს რამდენს ვიყენებთ წარმოდგენილი ბიუჯეტის მიხედვით ჩვენ გვჭირდება სესხის აღებაც გვჭირდება ნაშთის გამოყენებაც იმისთვის რომ ის პროექტები ბოლომდე დაფინანსდეს რა პროექტებიც გაწერილია 2019 წლისთვის ის რომ ზედმეტი ფული აღჭირდება ეს დეფიციტის წარმოდგენილი ვარიანტიდანაც ჩანს ჩვენ გვაქვს მთლიანი სალდო უბრალოდ საოპერაციო სალდო დადებითი დაახლოებით 6-7%-ის ფარგლებში 6%-ის ფარგლებში რაც ნიშნავს რომ ჩვენი მიმდინარე ხარჯები ჩვენ მიმდინარე შემოსავლები აფინანსებს სრულად მიმდინარე ხარჯებს რჩება დაახლოებით 5-6% მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში რომელიც უნდა მოხმარდეს უკვე ინფრასტრუქტურას მაგრამ ეს არ არის საკმარისი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის და ამიტომ დაახლოებით 2.6% რაც დეფიციტია ვიღებთ სესხის ან დეპოზიტების შემცირების დეპოზიტების გამოყენების რათა ის პროექტები რომელიც გაწერილია ბიუჯეტში მოხდეს მათი დაფინანსება ანუ ჩვენ ვალს უბრალოდ არაფრისთვის ვალის აღება არ ანუ უფრო მეტი ვალს არ ვიღებთ ვიდრე საჭიროებას მოითხოვს და დეფიციტი არეგულირებს შიგნით ამას ანუ დეფიციტის მიხედვით 2.6%-ის დეფიციტი ნიშნავს რომ ვალის აღებას პლუს წმინდა ვალის და სგულისხმობ რა თქმა უნდა დამატებული დეპოზიტების გამოყენება არ არის თლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 2.6%-ზე მეტი და ეს თანხები გაწერილია ჩვენს ბიუჯეტში რომელ პროექტებზეც მიემართება საშემოსავლო გადასახადის და დღგ-ზე მინდა ცოტა მეტი ყურადღება გავამახვილო ბატონ რომელსაც ჰქონდათ იგივე კითხვა მოდი ჩვენ დღევანდელი სიტუაცია ვნახოთ რეალურად რა გვაქვს გვაქვს საშემოსავლო გადასახადი რომელიც არის დაახლოებით 130-135 მილიონი ლარი მუნიციპალიტეტებისთვის 1 ივლისიდან ამოქმედა ახალი კანონი რომელიც 1%-იანი მცირე მეწარმეების გადასახადს გულისხმობს რომელიც წლიურად ამ თანხას შეამცირებს დაახლოებით 30-35 მილიონი ლარით ანუ საშემოსავლო გადასახადის ამ თანხას და პლუს მომდევნო წლის იანვრიდან ირთვება საპენსიო რეფორმის ახალი კანონმდებლობა რომელიც ასევე გარკვეულ შემცირებას გამოიწვევს აღნიშნული საშემოსავლო გადასახადის ეს არის სიტუაცია რომ რეალურად მუნიციპალიტეტების ბიუჯეტების დაახლოებით ჯამში 5%-იან მთელი საშემოსავლო გადასახადი რაც ახლა მიდის
პლუს ამას მუნიციპალურ დონეზე საშემოსავლო გადასახადის დათვლა საკმაოდ რთულია, აქ მაჟორიტარების ბრძანდებით და ალბათ გექნებათ შემთხვევა, როდესაც მუნიციპალიტეტს რაღაცა დაგეგმა, მაგრამ რომელიღაც მეწარმე ერთ მუნიციპალიტეტის ნაცვლად მეორე მუნიციპალიტეტში უფრო გააქტიურდა, ჯამურად საშემოსავლო გადასახადზე ეს არაფერს არ ცვლის და ჯამური საშემოსავლო გადასახადი ქვეყანაში იგივე შემოდის, მაგრამ რეალურად ის 20 და 30,000 ლარი მცირე ზომის მუნიციპალიტეტებისთვის განსაკუთრებით მათი ბიუჯეტის დაგეგმვის დროს საკმაოდ დიდ ცნობილებებს აძლევს ხოლმე. პლუს ამას ჩვენ საშემოსავლო თუ შეიძლება გავაგზავნოთ ბაზარმაცებს რას ქვია ბატონო რომან მუნიციპალიტეტები ბიუჯეტ ადმინისტრებას არ ახდენენ ამისი არ ახდენენ ცენტრალური ხელისუფლება და შემოსავლების სამსახურია გადავარ თუ შეიძლება ბიზნესის მოზიდოდეს მეორე მიმართულება რა გვაქვს დღეს გათანაბრებითი ტრანსფერი რომელიც აკეთებს ესეთ რაღაცას არის ითვლება გარკვეული ფორმულით ერთადად არის სტატისტიკური მონაცემები აქაც და თვითონ იგივე მონაცემები რომელიც გამოიყენება დღეს განაწილებაში მაგრამ რა აქვს ყველაზე მთავარი მინუსი და უარყოფითი თვისება საშემოსავლო გათანაბრებითი ტრანსფერს თუ მუნიციპალიტეტი დღეს არსებულ სისტემაზე ვიძახი თუ მუნიციპალიტეტი არ იქნება ზარმაცი ბატონო რომან და დამატებით შემოსავლებს მიიღებს ან იმით რომ ინვესტიციებზე იმუშავა და რომელიღაც დამატებით რაღაც ობიექტი გაიხსნა და ქონების გადასახადი გაიზარდა ან მოსაკრებლების სახით მეც ფულს ამოიღებს მათ შორის ისეთი სერვისების მიწოდებით რომელიც მუნიციპალური სერვისებია რეალურად დღეს მოქმედი სისტემა ავტომატურად აბალანსებს ამას უმცირდება გათანაბრებითი ტრანსფერი და რჩება მხოლოდ ის შემოსავალი რაც დამატებით მიიღო სწორედ ეს იყო მთავარი პრობლემა დღევანდელი გათანაბრებითი ტრანსფერის სისტემის ამიტომ ვფიქრობ რომ გათანაბრებითი ტრანსფერის სისტემა უნდა შეცვლილიყო და დემოტივატორი მუნიციპალიტეტების მიერ ბიუჯეტის მეტი რესურსის მობილიზებისა არ უნდა ყოფილიყო. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება DGG-ზე და ახლა თვითონ DGG-ს შინაარს გეტყვით, რატომ მივიდეთ მაინდამაინც DGG-ზე. გავკაცავად. თქვენ DGG-ს რო ჩამოუწერეთ რაიონს 3% დავუშვათ იმ ყულაბიდან. როდესაც ის მოიზიდავს დამატებით წყარო რომ გაუჩნდება იმ 3-ს კი არ დაწერთ 2.8-ს. იგივეა ეს. ბატონო როვან, თქვენ გადაწყვეტილებაზე სანამ ისაუბრებთ და დასკვნებს გამოიტანთ, იქნებ წაიკითხოთ ამ კანონში რა წერია. მე არა ვარ დაწუნებული რომ წაკითხული გაქვთ ეს კანონი ბატონო რომან, იმიტომ რომ პირდაპირ არის გაწერილი რის მიხედვით ნაწილდება ეს DGG. რა არის ბიუროკრატია მოსახლეობის რაოდენობა ბატონო რომან? მოსახლეობის რაოდენობა კი 5 წლამდე 5 წლის ჩასვლის ბავშვების რაოდენობა 6-დან 18 წლამდე რომელია ბიუროკრატიული მოსახლეობის ფართობი მუნიციპალიტეტის ფართობი და მოსახლეობა რომელსაც სტატუსი აქვს მინიჭებული როგორც მაღალმთიანეს ფართობი ესე იგივე ლეჩხუმდა სვანეთის ისა და დათებს აღლებენ ბატონო რომა თქვენ სამწუხაროდ არ იცნობთ მუნიციპალური დაფინანსების სისტემებს დაამთავრეთ მუნიციპალიტეტის დაფინანსების სისტემებს სამწუხაროდ არ იცნობთ ძირითადად ყველა ფართობი არის ციყვები და დათვებზე ფულის გამოყოფა რა კარგი თქვენ შეიძლება ეგრეთ ჩათვალოთ მაგრამ რაც უფრო დიდი ფართობი აქვს უფრო მეტი დასუფთავება უწევს იმ მუნიციპალიტეტს და უფრო მეტი მისახედი აქვს და მეტი სერვისია გასაწევი კარგი, მაშინ რაჭაში რახან ბევრი ხალხი არ ცხოვრობს, საერთოდ გავაუქმოთ რაჭა და ეგრე დამთავრდება მაგეთი ბატონო რომან. სამწუხაროდ თქვენ არ იცნობთ მუნიციპალური დაფინანსების სისტემებს, ნებისმიერ ქვეყანაში თუ აი ერთ რაიონში 5 წლის ასაკის ბავშვი თუ მეტია, ვიდრე მეორე რაიონში და მეტი ჭირდება, ამას მე გამოვუყოთ, ხო? ანუ 5 წლის ბავშვების ასაკზე მივაბათ ჩვენ, ისა რა ქვია, ბიუჯეტის მოცულობა და თქვენ ამით ხო და რას აკეთებთ? ბავშვები არის ის კატეგორია, რომელიც საბავშვო ბაღში დადის და მუნიციპალიტეტის მთავარი ფუნქციაა საბავშვო ბაღის. მე გამოთანაბრებითი ტრანსფერი ამას არ ეთვალისწინებდა? ბატონო რომან იგივეა ეს ხომ გამოთანაბრებითი ტრანსფერის მთავარი მინუსი გითხარით შემოსავალი როცა ესდებოდა მუნიციპალიტეტს ეს ამცირებდა გათანაბრებითი ტრანსფერის მოცულობას შესაბამისად დემოტივატორი იყო დამატებით არა ეს კოეფიციენტი მუდმივია ეს არის კანონში გაწეული კოეფიციენტები რა თქმა უნდა მუდმივია კანონში წერია ის პრინციპები რომლის მიხედვითაც ითვლება მუდმივი არ არის თუ სტატისტიკური მონაცემები შეიცვლება და ერთი მუნიციპალიტეტში გადავა მეტი ხალხი იმ მუნიციპალიტეტს გაეზდება თუ შეუმცირდება მუნიციპალიტეტს რა ვიცი თქვენ თუ გნებავთ დაამთავრეთ კიდე გავაგზავნებ და ბევრს ვისაუბრებ თუმცა ქვეყანა მსოფლიოში დაამთავრეთ
კითხვებს გაყევით ხო? კი, კითხვებზე ამ კითხვაზე მინდა რომ საშემოსავლო გადასახადი არსებობს ისეთ ქვეყანაში, სადაც ეკონომიკური განვითარება მეტნაკლებად თანაბარია. სამწუხაროდ დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც საშემოსავლო გადასახადის რა წილიც არ უნდა დავტოვოთ მუნიციპალიტეტში, ეს თანხა მთლიანად მიემართება 3-4 დიდ ქალაქში. იმიტომ რომ მთელი ეკონომიკა იქნება ამ ქალაქებში და თუ მაგალითად 50% საშემოსავლო გადასახადისას დავტოვებთ მუნიციპალიტეტში, თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, რუსთავი ეს 4 ქალაქი მიიღებს მთელი ამ დოულათის დაახლოებით 75%-ს. რაც მე მგონი ჩვენი მუნიციპალური სისტემისთვის კარგი არ არის დღევანდელ ეტაპზე და კიდევ ერთი ნაკლი აქვს საშემოსავლო გადასახადს. ჩვენ საშემოსავლო გადასახადის რაც ფაქტიურად მობილიზება ხდება და რაც განაცემებზე ინფორმაციაა წარმოდგენილი, დაახლოებით 150 მილიონიანი სხვაობა. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ განაცემებზე ინფორმაცია არ არის დეკლარაციის ნაწილი, ის არ არის სავალდებულო ყველასთვის და ბევრი გადამხდელი უბრალოდ ამ ინფორმაციას არ ავსებს. ამიტომ დღეს რო გადავიდეთ პირდაპირ ამ სისტემაზე, მივიღებთ, რომ რაღაც თანხა იქნება შემოსული ბიუჯეტში, რომელიც ვერსად ვერ ნაწილდება. ამიტომ თუ საშემოსავლო გადასახადის განაწილებაზე რაღაც ეტაპზე გადავალთ, ეს უნდა მოხდეს მინიმუმ 2 წლის მერე, როდესაც მომდევნო წელს საპენსიო სისტემა ჩაერთვება, ახალი სისტემა ამუშავდება და ზუსტად გვეცოდინება კონკრეტული ადამიანების მიხედვით, ვინსად მუშაობს, ვინსად იხდის და რამდენს იხდის ბიუჯეტში და ამის მიხედვით უკვე იქნება შესაძლებელი გარკვეული განაწილება საშემოსავლო გადასახადისას მოხდეს. თუმცა мотиваციისთვის ის რომ მეტი დასაქმებული იქნება, ეგ თავარი мотиваცია უნდა იყოს მუნიციპალიტეტისთვის და არა ის რამდენი დარჩება ამ დასაქმებულებიდან გადასახადი. ვინაიდან იმდენად მცირეა ეს რომ უბრალოდ დასაქმების და იმხელა мотиваტორად მგონია რომ არ ვფიქრობ რომ რაღაცა უფრო მეტ мотиваციას მიცემს 50000 ლარით მეტი რო დარჩება დაუშვათ თუ 100 ადამიანს დაასაქმებს მუნიციპალურ ბიუჯეტში. მე მგონი ამაზე შეგვიძლია მსჯელობა გავაგრძელოთ, ამაზე ინფრასტრუქტურის სამინისტროს ფარგლებში სამუშაო ჯგუფიც არის შექმნილი, თუმცა ბიუჯეტს რაც შეეხება ახლა ჩვენ გაცილებით უფრო მალე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, შეიძლება ეს კომპონენტები კიდევ უფრო ჩამოვაყალიბოთ უფრო სწორად, რომ მეტი უფრო სწორი გადანაწილება მივიღოთ ამ რესურსის. შემდეგი თემა რაც შეეხება 2018 წლის მე მგონი ეს იყო კი სოფლის პროგრამაზე კი პასუხით აღარ გავჩერდები ბატონო ზაქარია 2018 წლის ბიუჯეტის შესრულება 1 მილიარდია და რას ვაპირებთ ბატონო რომან 1 მილიარდი ლარიდან დაახლოებით 600 მილიონი ლარი არის სამი პროექტის თანხა სამივე პროექტი არის დონორებიდან დაფინანსებული აზიის განვითარების ბანკია იაპონიის მთავრობა და ევროპის საინვესტიციო ბანკი სამი დონორის მიერ დაფინანსებული პროექტია რომელზეც თუ მოესწრო მიმდინარე წელს შესაბამისი კონტრაქტების გაფორმება და შესაბამისი საგარანტიო თანხების წარმოდგენა კომპანიების მიერ მოხდება თანხების გადარიცხვა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა არ ვფიქრობთ რომ წინასწარ შესაბამისი პროცედურების გარეშე ჩაურიცხოთ თუ ვერ მოესწრო ეს ამ პროექტების განხორციელება ჩვენ წარმოვადგენთ ბიუჯეტში ცვლილებებს სადღაც ნოემბრის დასაწყისში უკვე უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება თუ რა ეტაპზეა თითოეული სატენდერო პროცედურა წარმოვადგენთ ბიუჯეტის ცვლილებებს და მოხდება შესაბამისი თანხების გადანაწილება. თუმცა ის რომ 2019 წლის ბიუჯეტს რამდენით დააწუება და პარამეტრები როგორ შეიცვლება, დღეს რომ მინდა დასასრულებით გითხრათ რომ 2.6% დეფიციტის მაჩვენებელი იქნება შენარჩუნებული და საგადასახადო შემოსავლების რა თქმა უნდა ბევრით ვერ შეიცვლება, რაც დღეს გვაქვს წარმოდგენილი. ანუ თუ ეს გადანაწილდება არა 2019 წელზე, არამედ მომდევნო წლებზე ბატონო რომან შესაბამისად არ იქნება საჭიროება რომ 2019 წლის ბიუჯეტს მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეხოს. თუნდაც იმ შემთხვევაში რომ ეს პროექტები ვერ მოესწროს წესს და დაგეგმილი საავანსო თანხები, რომელიც აბსოლუტურად ყველა პროექტშია გათვალისწინებული და მოთხოვნა ყველა იმისი რა ქვია ყველა პროცედურის თუნდაც ვერ მოესწროს ამ თანხების გადარიცხვა, ეს არ მონიშნავს რომ 2019 წლის ბიუჯეტს დააწუება ყველა ამ თანხის ანაზღაურება. ვინაიდან 2019 წლის ბიუჯეტში რაც არის უკვე ჩადებული, ის არის შესრულების ნაწილი ავანსად წავა, ნაწილი შესრულებაში ეს თანხები უკვე. ზუსტად ესე იგი ფული 600 მილიონი რომელსაც დახარჯული იყო წელს, თქვენ ამბობთ რომ თუ ეს პროექტები გადაეწია, კი არ დაიხარჯება 2019-ში, არამედ 2021-ში. ანუ წელს დასახარჯი ფული დაიხარჯება 2-3 წელიწადში. ამას ამბობთ? თუ ეს ვერ მოხდა რომ მოესწროს წელს ამ ხელშეკრულებების გაფორმება, ამაზე ზუსტი ინფორმაცია მექნება ალბათ ნოემბრის დასაწყისისთვის უფრო ზუსტი ვინაიდან პროცედურები მიმდინარეობს ახლა და არ ვიცი რომელი კომპანიაზე, რომელ ტენდერზე რამდენი კომპანია შემოვიდეს და რამდენი ვინ გაასაჭიროებს თუ არ გაასაჭიროებს და ასე შემდეგ. ამიტომ ნოემბრის დასაწყისში უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება. თუ ეს ამ პროექტების ფარგლებში ვერ მოხდა შესაბამისი ტენდერების გაფორმება, მაშინ ეს თანხა რა თქმა უნდა წელს არ დაიხარჯება. ესე იგი არც გვირაბები იქნება ესე იგი და არც გზები, ხო? დაპირებული.
წელს არ იქნება ბატონო რომან წელს ეს ახლა გათვალისწინებულიყო საავანსოდ შესაბამისად თუ იქნება ავანსი იქნება ავანსი არც გვირაბის აღშენება მოესწრებოდა უბრალოდ წელს გაცემული მნიშვნელოვანია იმიტომ რომ წელს სახის გაცემის შემთხვევაში ორ თვეში მობილიზაციის შესაძლებლობა ექნებათ კომპანიებს და უკვე მარტიდან შესაძლებელი იქნება აქტიური სამუშაოების დაწყება ამიტომ თუ წელს მოესწრო მნიშვნელოვანია რომ მომდევნო წელს ტემპი დავაჩქაროთ ამ მიმართულებით ჩინური გრანტი არის თუ არა ასახული ბევრი კითხვა იყო ამის გარშემო მაგრამ პირდაპირ გეტყვით რომ არ არის ეს არის წმინდა საბიუჯეტო სახსრები და ის გრანტი ბიუჯეტში საერთოდ არ არის ასახული იმიტომ რომ ბიუჯეტს არ აძლევს ჩინელები გრანტს თვითონ აკეთებენ იმ ობიექტებს რომელი ობიექტების თქვენ ასაკეთ ამიტომ ეს აქ არ არის გათვალისწინებული საშემოსავლოს ნაწილზე უკვე ვისაუბრეთ ამ მიმართულებით მე მგონი მოვჩი იყო ხო არ გამოვჩა ვინმე შეკითხვა მე მგონი ყველა შეკითხვას უპასუხე და ქალბატონ ზიავს თქო რომ დააზუსტოს პროექტები აინტერესებდა ბატონშობას რომელიც სრულდება შეიძლება ხო 2019 წლის განმავლობაში ბევრი პროექტის დაწყება იგეგმება ხოლო დასრულების თვალსაზრისით აღნიშნავ ხოლმე დიდ პროექტებს ეს არის გურჯაანის შემოვლითი გზა ზუგდიდის წყალმომარაგება ქუთაისის წყალმომარაგება ურეკის წყალმომარაგება და წყალარინება ჯვარისა და აბაშის წყალმომარაგება ჭიათურის წყალმომარაგების პროექტები ყველა დასრულდება დიახ გისმენთ ბატონ გიორგი თუ სწორად გავიგეთ თქვენ ჩემ შეკითხვაზე რომ თქვათ საგარეო ვალების მომსახურების ნაწილში ბრძანეთ რომ მიმდინარე შემოსავლები თავისუფლად ყოფნის მიმდინარე ხარჯების გასტუმრებას და შესაბამისად ჩვენ საგარეო ვალს ვიღებთ მხოლოდ ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად დავაზუსტებ ჩემ შეკითხვას მიმდინარე ხარჯებში თქვენ გულისხმობთ საგარეო და საშინაო ვალის მომსახურების ხარჯებსაც თქმა უნდა ბატონო გულისხმობთ მომსახურებას და არა ვალის დაფარვას მომსახურების ნაწილი რაც არის პროცენტის გადახდა ეს არის მიმდინარე ხარჯი ვალის დაფარვა არის უკვე ვალდებულებების ნაწილი ანუ გამოდის რომ მიმდინარე შემოსავლები არ ყოფნის საგარეო და საშინაო ვალის სრულად მომსახურებას როგორც ძირის ასევე სარგებლის დაფარვის სახით ის ძირის ნაწილი არ ითვლება მიმდინარე ხარჯებში ძირი არის ვალდებულების აღება დაფარვის ნაწილში მიმდინარე ხარჯების რაც ხდება და თუ რა ხდება როგორც სხვადასხვა მიმდინარე ხარჯები რაც ქვეყანას აქვს ასევე პროცენტების გადახდა რაც ჭირდება ქვეყანას იმისთვის რომ საგარეო და საშინაო ვალებს მოემსახუროს ეს არის გათვლილი მიმდინარე ხარჯებში ვალს რამდენს დავფარავთ ახლა გრაფიკი როგორ იქნება შედგენილი მაგალითად გასულ წელს მივიღეთ გადაწყვეტილება და ზოგიერთ ვალის შემთხვევაში გრაფიკი უფრო შევამოკლე და უფრო მეტ ვალს ვფარავთ მაგალითად აზიის განვითარების ბანკის შემთხვევაში ვინაიდან რესურსი ჰქონდა იმისი და შესაძლებლობა რომ უფრო მოკლე ვადაში და 25 წლის მაგალითად 20 წელიწადში მოხდეს გარკვეული ვალდებულებების დაფარვა. ვალი შეიძლება თუ ქვეყანას ამის რესურსი იქნა 1 წელიწადში დავფაროთ თავიდან ბოლომდე ან გაიწელოს 50 წელზე. მაგრამ ეს დამოკიდებულია ანუ cash flow-ს ამბავში ისი ეს გავიგე მაგრამ აქამდე თქვათ თქვენ მიყავდათ საფინანსო პოლიტიკა იქითკენ რომ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებისათვის აღებული საგარეო ვალების ნომინალური მოცულობა იზრდებოდა. და ეხლაც იზრდება. რა თქმა უნდა. იზრდებოდა. შესაბამისად მე მაინტერესებს, როდის შევაჩერებთ ამ საგარეო ვალების აღების ზრდის პროცესს და როგორც თქვენ ამბობთ, დავიწყებთ როგორც მომსახურების, ასევე ძირითადად თანხის გადახდის სახით მათ შემცირებას. თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულებამდე ქვეყანას არ ძალუძს ბიუჯეტის დეფიციტის დაარსებული შემოსულებების ფონზე ამ ამოცანას გაუმკლავდეს. ბატონო ზაქრო კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩვენ ვალის ნაწილში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ალბათ კლიენტთა პროდუქტთან მიმართებაში ვალის მოცულობა, ვინაიდან ანუ ეკონომიკასთან მიმართებაში ვალის მოცულობა რამდენი გვაქვს და ახლობით 53%-ის ფარგლებშია. ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებამდე, დასრულებამდე ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნება აქ, ანუ მნიშვნელოვნად ვერ შემცირდება. და ხოლო მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულების მერე, რომელზეც აღარ ჩავნათოს, აღარ გავაკეთებ და საკმაოდ ვრცელი გვაქვს, ნუ მარტო რიკოთის ზესტაფონის მონაკვეთი რო ვთქვათ, $1 მილიარდზე მეტი ჯდება და შესაბამისად საკმაოდ დიდი თანხებია ამ მიმართულებით საჭირო და საჭიროება დგას. ამის დასრულების შემდეგ დაიწყება მნიშვნელოვანი კლება კლიენტთა პროდუქტთან მიმართებაში ვალის მოცულობის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ შენარჩუნებული გვექნება 40%-ზე დაბალი ნიშნული, სახელმწიფო ვალის მთლიანად
წლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, ეს უკვე საკმაოდ დადებითი იქნება ნებისმიერი ინვესტორისთვის, ნებისმიერი იმ ადამიანისთვის, ვისაც საქართველოში გარკვეული ინვესტიციების განხორციელება უნდა. ამიტომ ჩვენი სტრატეგია, რაც იქნება და რაც დაფუძნებული იქნება ვალის მართვის კუთხით, გრძელვადიანი სტრატეგია იქნება იმაზე, რომ აღნიშნული პროექტების დასრულების მერე ვალმა წლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში დაიწყოს კვლევა და გრძელვადიან პერიოდში იყოს 40%-ზე დაბალ ნიშნულზე. შედავალის მომსახურების პროცენტი რაოდენობა ამდენია თანხის? შიდავალის მომსახურება ჯამში 285 მილიონით სწორად მახსოვს. რამდენი? 285. 285. გადავამოწვევთ უგნებოდ, მაგრამ მე მგონი ზუსტად მახსოვს რა. ბატონგია რა გნება დაზუსტება გინდათ? ბატონი ზურაბი და შემდეგ თქვენ გისმენთ ზურაბს გამოსვლა უნდა. დიდი მადლობა. ჩვენ გველოდება გამოსვლები ეროვნული ბანკის წარმომადგენლის, ვიცე-პრეზიდენტის და გენერალური აუდიტორის. მადლობა ბატონო ირაკლი. მე შეკითხვაც არ დავსვი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მე პირადად როგორც უმცირესობის შეხვედრაზე, ისე ეკონომიკის და მე ჯანდაცვის კომიტეტებზე მქონდა საშუალება, რომ ბატონ გიორგისთან გარკვეული უფრო კონკრეტული საკითხები გამევლო, ამიტომ შეკითხვები აღარ დავსვი, მაგრამ მინდა რომ ძალიან მოკლედ დამსწრე აუდიტორიას ევროპული საქართველოს მიდგომა გავაცნო, რა კი ეს არის შემაჯამებელი საფინანსო კომიტეტის შემაჯამებელი სხდომა ბიუჯეტთან დაკავშირებით. საიდან უნდა ამოვიდეთ? ჩვენ უნდა ამოვიდეთ წინა წლის ბიუჯეტის დამტკიცების პროცესისგან, ეს დამტკიცების პროცესი ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორით განსხვავდება იმით, რამაც განაპირობა ფორმალურად მაინც მთავრობის გადადგომა, გულისხმობ კვირიკაშვილის მთავრობას. ეს არის გაეროს ბავშვთა ფონდი, რომელმაც დაადასტურა ის, რასაც მეც და ჩემი კოლეგებიც ევროპული საქართველოსთან დიდი ხანია ვამბობდით, რომ ქვეყანაში ასე სიღარიბე გაიზრდება და მართლაც გაეროს ბავშვთა ფონდმა ეს დაადასტურა. და როცა ეს დასტურდება ქვეყანაში, ბუნებრივია მოლოდინი არსებობს, რომ მთავრობა შემოვა პრინციპულად ახალი მიდგომებით იმისათვის, რომ უპასუხოს ამ სერიოზულ გამოწვევას, მაგრამ არაფერი. იგივე სტანდარტი, იგივე მიდგომა, რაღაც მარგინალური ცვლილებები ცალკეულ საბიუჯეტო კოდექსში და მორჩა. ანუ არსებითად არაფერი და ყველაზე მთავარი პრობლემა არის ჩვენი ის, რომ გვაქვს დაბალი ეკონომიკური ზრდა, აქ ახალ ფინანსთა მინისტრი ივლისში თავს წონებდა 7%-იანი გვაქვს და მაშინაც ვკითხე, რომ ერთი თვით როგორ შეიძლება ამის მსჯელობა მეთქი და 5-იც რო იყოს და 5.5-იც ეს არ არის საკმარისი, ჩვენ გავუმკლავდეთ იმ პრობლემებს და იმ გამოწვევებს, რაც ქვეყანას აქვს. ასე ჩვენ ვერც სიღარიბეს დავამარცხებთ, ვერც უმუშევრობას და ლარსაც ვერ დავასტაბილურებთ. დიდი ხანია ვამბობთ. გადასახადების დაწევის გარეშე შეუძლებელია ჩვენ პრინციპული გარღვევა გავაკეთოთ ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. და ეხლა ჩვენ ევროპულ საქართველოს დარეგისტრირებული გვაქვს პარლამენტში აქციზის განახევრების კანონპროექტი, რომელიც რა თქმა უნდა გულისხმობს იმას, რომ 310 მილიონით ნაკლები უნდა შემოვიდოს ბიუჯეტში და აქ იმ წუთას ბატონი პაატაც, ბატონი გიორგიც და ყველაც დაიწყებს კითხვას, აბა რა შევამციროთ. მაშინ, როდესაც გავიმეორებ იგივეს, რასაც ჩვენ ვამბობდით. 2017-ში ამბობ 16-ში გვეუბნებოდნენ, რომ ეს არის ძალიან მაგარი ბიუჯეტია. და 17-ში ვეკითხებოდით, რომ მოდი 16 თუ მაგარი ბიუჯეტი იყო, დავტოვოთ ხარჯები 16-ის დონეზე. 18-ში ვეუბნებით, რომ 18-ის ბიუჯეტი რომ მტკიცდებოდა, რომ 17-ის დონეზე დატოვეთ ხარჯები. ან ეხლა ვეუბნებით, რომ 18-ის დონეზე დატოვეთ ხარჯები, თუნდაც მცირედი ფული ჩატოვეთ ეკონომიკაში, რომ არ მოიღოთ ეკონომიკიდან. არა, როცა ბიუროკრატია გადასულია იმაზე, რომ მეტი ფული მოიხმაროს, აქ უკვე ზღვარი და წონა აღარ არსებობს და ბუნებრივია ჩვენ მივდივართ იქამდე, რომ ეკონომიკური ზრდა არ ყოფნის ყველაფერ ამისათვის და შესაბამისად ნეტი ზრდა საგარეო და საშინაო ვალის ერთად არის 1.2 მილიარდი. ამის გარდა, ანუ თვითონ ძირი თანხის მომსახურების გარდა პროცენტში ვიხდით 600 მილიონზე მეტს. ანუ პრაქტიკულად ჩვენ ნენელა გაგვეზრდება პროცენტის მომსახურებაც, იმიტომ რომ იზრდება ვალის ნომინალური მომსახურება და რას ვაკეთებთ, რომ უბრალოდ ახალი ვალები ავიღოთ, რომ ძველები ჩავაქროთ? სად მივდივართ და რას ვაკეთებთ? ეხლა მინდა
დღევანდელი დღის მთავარ თემას გამოვეხმაო, როცა მთავრობა ღიად ამბობს, რომ მომავალი წლის კურსს ანგარიშობს 2.63-ზე. ეს ხო პირდაპირ თქმა არის საზოგადოებისთვის, ბიზნესისთვის, ინვესტორებისთვის, რომ არც ელოდოთ ლარის დასტაბილურებას, ლარი კიდევ უფრო გაუფასურდება და მე გვიკვირს, რატო არის ჯიხურის ტაბლოებზე ლარისის კურსი, რაც დღეს არის, ხო? 2.67, 2.68. ეს სრულიად კატასტროფულია. იგი ისევ ლარის კურსზე. ყოველწლიურად ჩვენ ვამბობთ, რომ გასაზრდელი არის ვთქვათ, მიმდინარე ხარჯები, განსაკუთრებით სოციალურ ხარჯებს გულისხმობ და რა თქმა უნდა, ქვეყანამ უნდა დაიცვას ბალანსი კაპიტალურ ხარჯებსა და მიმდინარე ხარჯებს შორის. ორი აზრი არ არის, ამაში ბატონ გიორგის მე დავეთანხმები. მაგრამ როდესაც ვხედავთ, რომ ინფრასტრუქტურაზე თანხების ათვისება არ ხდება და ეხლაც დაგვიდასტურა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, რომ არ ვიცით 600 მილიონს ავიცვებთ თუ არა, მე მინდა გაგახსენოთ ასეთი რამ, რომ შარშა როცა ვეუბნებოდით, რომ გაზარდეთ, თქვათ, პენსია, გვეუბნებოდნენ, რომ აბა ინფრასტრუქტურას რა უყოთ და წლის ბოლოს ეხლა გვეუბნებიან, რომ ინფრასტრუქტურაში თანხებს ვერ ვითვისებთ. შესაბამისად, ესე წინ ვერ წავალთ. ეხლა ორი საკითხი, რომელზედაც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო. პირველი, პენსიის ზრდა. რა თქმა უნდა, ამას თვითონ უმრავლესობის წევრებიც ქართული ოცნებიდან ამბობენ, რომ 20 ლარი ეს არაფერი არ არის, ეს 20 ლარი უკვე შეჭმული აქვს ფასების იმ ზრდას, რაც ბოლო პერიოდში იყო და თქვენ თუ ჩახედავთ მედიკამენტებზე ფასების ზრდას, ზოგიერთ ესენციურ მედიკამენტზე არის 50%-იანი, 60%-იანი ზრდა ბოლო 3, 4, 5 წლის განმავლობაში. იგივე ეხება სურსაცაც. ამიტომ ეს არაფერი არ არის, მაგრამ მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ გაუზარდო 74,000 ადამიანი ესეთი, არ გაუზარდო ეს თუნდაც 20 ლარით, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი და ვერ დამაჯერებს ვერავინ, რომ ამ ბიუჯეტში 12 მილიარდიან ბიუჯეტში 18 მილიონი არ შეიძლება მოინახოს იმისათვის, რომ მეორე ჯგუფს გაეზარდოს თუნდაც 20 ლარით პენსია. სრულიად წარმოუდგენელი. თუ გაინტერესებთ, ახლა საფინანსო კომიტეტია და არ მივდივარ ჯანდაცვის სფეროში, მაგრამ სინამდვილეში აქ ის არის, რომ ვერ მოაბა წლებია ჯანდაცვის სამინისტრომ სამედიცინოდან სოციალურ მოდელზე გადასვლას თავი. მოაბა თავი, რომ სოციალურ მოდელზე გადავიდეთ და სხვაგვარად დაალაგდეს ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის მინიჭება და სრულიად გადავიდეთ თანამედროვე მოდელზე. და ამის გამო უნდა დაზარალდნენ ეს ადამიანები, ხო? მედიკამენტების ცალკე პროგრამა 10 მილიონი იყო, წელს არ ხდება ამის ათვისება. სულ მთელი ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 20,000 კაცი არ იქნება, ვინც ამ პროგრამით ისარგებლა. ხო, იმდენად შეზღუდული იყო პროგრამა. 10 მილიონის ათვისება არ ხდება, ცალკე პროგრამაში დებენ 20 მილიონს, კაცმა არ იცის როგორ მოხდება ათვისება და მაშინ, როდესაც მედიკამენტი უნდა ჩაიდოს საყოველთაო ჯანდაცვაში. მაგრამ ამ დიზაინის საყოველთაო ჯანდაცვაში რო ჩაიდოს მედიკამენტი, ღმერთმა დაგვიფაროს, ბიუჯეტი საერთოდ გაირღვევა. იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტის დღევანდელი დიზაინი ეს არის უძირო ქვევრი უბრალოდ. წელსაც 50 მილიონი უნდა ჩაიდოს, არანაირი ეფექტი ამას გნებავთ სოციალური ტვირთის შემცირებაზე, სიღარიბის შემცირებაზე, ხარჯთა ეფექტურობაზე არაფერი არ აქვს. ვერც მოხდება, იმიტომ რომ არის ის მიდგომები მთავრობაში და სამინისტროში რაც არის. ამიტომ მედიკამენტის ჩადება უნდა მოხდეს, მაგრამ ეს ვერ მოხდება საყოველთაოს დიზაინის შეცვლის გარეშე. და ბოლოს არ შემიძლია არ შევეხო ამ მუნიციპალიტეტებს და დღგ-ს 19%-ს. როგორ იქნა გამოანგარიშებული ეს ჯერ 19%? ეს უბრალოდ ღიმილის მომგვრელია, ხო? ესე იგი, მუნიციპალიტეტების ბიუჯეტი, ხა რიცხვებს ბატონი გიორგი დაასვენებს, იყო 900 მილიონი დაახლოებით და თქვენს რომ მოდი წელს ცოტათი მეტი იყოს, 960 და ეს 960 რამდენი პროცენტი არის დღგ-ს შემოსულობების, რომელსაც გეკმავთ? 19, მოდი ჩავწეროთ კანონში 19. ესე არის 19% მიღებული, ხო ვიცით არა? ხო, და სასაცილოა ბატონო პაატა, ესე ბიუჯეტის კანონში რაღაცა რიცხვების ჩაწერა. ამას ვაპარაკობთ, მეც კი არაფერს. და მე მუნიციპალიტეტებზე რომ ეს თანხა გადანაწილებულიყო, გამოიგონეს ფორმულა, რომელიც თავისი არსით, თავისი კომპონენტებით ტრანსფერის ფორმულას გავს. მაშინ როდესაც რა ჭირდება ჩვენს ადგილობრივ თვითმმართველობას, მეტი დეცენტრალიზაცია უფლებებისაც და ფისკალური ეფექტისაც. თქვენ რო ამბობთ, რომ პირდაპირ ეს მიუთითებს იმაზე, რომ კონკურენცია მუნიციპალიტეტებს შორის არ უნდა იყოს, არც ეფექტურობაში, მაშინ როდესაც ახლა რას უნდა შევედაროთ, ხო?
ცუგის კანტონი შვეიცარიაში იყო ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი. გააკეთეს საუკეთესო საგადასახადო რეჟიმი, იქ დაშვებულია რეგიონებს შორის სხვადასხვა საგადასახადო რეჟიმები. ყველა საერთაშორისო კომპანია არის ცუგში რეგისტრირებული და გახდა ერთ-ერთი მოწინავე კანტონი. იმის მაგივრად, რომ რეგიონებს უბიძგებდნენ ერთმანეთს შეეჯიბრონ, ჩვენ ყველაფერს სოციალისტური მიდგომით გათანაბრებისკენ მიყვავს ყველაფერი, რომ უბრალოდ ესე პირი გააღონ და ფული ჩავყაროთ შიგნით. ვერ წავალთ ესე წინ. გაგნებავთ რამე ისევ თუ არა? გამომჩა იმდენი ფული დაგროვდა როგორც ბატონმა რომანმა ძანა წლის ბოლოს ფულს ვერ ხარჯავთ ესე იგი ინფრასტრუქტურის სამინისტრო და საერთოდ ვერ ხარჯავთ ფულს გაჩერებულია პროექტები შარშან ამ დროს მუნიციპალიტეტში ფაქტიურად ქვეყნის მასშტაბით პროექტები დასრულებული იყო წელს დაწყებულიც არ არის უმეტესწილად რა კი ასეთი მდგომარეობა და ჩვენ ფულს მე როდესაც აქ სხვადასხვა ზაემ დარბაზში თუ არ ვცდები ვიხილავდით საკითხს თბილისის გენერალურ გეგმის შესახებ, გეგმის მიღების შესახებ და მაშინ დავაყენე საკითხი რომ ჩვენ ვიცით ჩვენს დედაქალაქში მიწის ზემოთ რა ხდება და რა შენდება, როგორ შენდება, როგორ განვითარდა მშენებლობა და მე დავსვი შეკითხვა მაშინ რომ არ იციან ან შეიძლება არ სწავლობენ რა ხდება მიწის ქვემოთ. მიწის ქვემოთ არის კატასტროფული მდგომარეობა. თბილისში, ჩვენს დედაქალაქში. წყალი, კანალიზაცია, სანაეღრო მეურნეობა და გამწმენდი ნაგებობები. აი ამასთან დაკავშირებით არავინ ხმას არ იღებს. მე მაინტერესებს უბრალოდ აი თუ დააყენა ქალაქის მერიამ მთავრობასთან საკითხი ჩვენ აიმდენ თანხებს ვიღებთ ვალებს. ესე იგი მერიას მე ვარ დარწმუნებული რომ არასოდეს არ იქნება იმის საშუალება რომ აი ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი დააფინანსოს და ამ საკითხთან დაკავშირებით მთავრობამ უნდა სპეციალური დადგენილება უნდა მიიღოს და პარლამენტმა ჩვენ უნდა დავამტკიცოთ რომ შემოვიდნენ რომ ქალაქში აი ამ მიმართულებით აი ეს მეურნეობა ისე თქვენ რა ხდება ქალაქში აი მე მუშაობდი 30 წლის წინათ მუშაობდი იყო ქალაქის საბჭოს აღმასკომში ის ავად სახსენებელი კომუნისტების დროს მუშაობდი იმ შენ იყო ასეთი ორგანიზაცია და მე ვიცი მაშინ რა ხდებოდა როგორ კეთდებოდა მიწისქვეშა კომუნიკაციები და აბსოლუტურად ეს კომუნიკაციები არის გამოსული წყობიდან დღეს როგორ არის წყალი არის ქვემოთ კანალიზაცია არის ზემოთ მიმდინარეობს ესე იგი გაჟონვა წყლების და მიმდინარეობს კორპუსების საძირკვლების გამორიცხვა და ერთი ცოტა მაღალი ბალიანი მიწის ძროა და დაწובה ეს კორპუსები კატასტროფული მდგომარეობა ქალაქში. მე გეუბნებით, სპეციალისტები არ ვიცი, არიან, არ არიან, ვინ ნახულობს. მე დავსვი, ბატონ კახი კალაძეს დავსვი ეს საკითხი დღეს, როდესაც გენგეგმას იხილავდი, სპეციალურად მოვედი და ხوار შეიძლება რომ აი მე ვკითხავ თქვენ როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილეს, ხوار შეიძლება რომ რაღაცნაირად მერიამ აი მე ალბათ ისევ დაუკავშირდე მერიას და დადგეს ეს საკითხი, რომ რაღაცნაირად იქნებ მომავალი წლის ბიუჯეტში ჩავსვათ აი ქალაქის აი ამ მდგომარეობის, გამოსწორების, მშენებლობის და ეს ფეკალური მასე ეს როგორ ჩაედინება ეს სკვარში და ამასთან დაკავშირებით არ დადგა საკითხი და არ დგება საკითხი რომ აი ამ საკითხს მიხედოს და ძალიან დიდ თხოვნა იქნება ჩემი რომ იქნებ რაღაცნაირად ბატონო გიორგი ეს საკითხი დავაყენოთ და იქნებ თავრობის დონეზე შემოვიტანოთ და რაღაცნაირად ალბათ მერიამ უნდა დააყენოს თქვენთან ეს საკითხი არ დაუყენებიათ უბრალოდ ეს კითხვა მაინტერესებს მე მერიამ ეს საკითხი დააყენა თუ არ დააყენა არ ყოფილა რა? არა, როგორ გაითვალისწინოს? დიდი მადლობა. კარგი, გადავდივართ. დავამთავრეთ კითხვები უკაცრავად. კითხვები დავამთავრეთ. კი ბატონო გისმენთ. დავამთავრეთ ყველაფერი. მოგესალმებით, მე სუნამ ჩავაძე საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს შეიძლება ფულომდე ვერ დავჭე და ბევრი საინტერესო იყოს. უბრალოდ ერთ საკითხს გამოვეხმაურებ, რაზეც მინდოდა თქმა რეცესიაზე იყო ცოტა პოლემიკა და გიორგის ნაწილობრივ მეხმარები რომ რეცესიაზე ერთი ზოგადი აზრი არ არსებობს ეკონომისტებში, მაგრამ მაინც უფრო
პოპულარული აზრია, თქვა ეკონომიკური ზრდის შემცირება, ან უმუშევრობის ზრდა, როდესაც ახლავს ამას, მაგრამ ამაზე ახლა არ არის ამაში საქმე, ურჩევდი გიორგი ზუბაში, საერთოდ არ იხმაროთ ეს ტერმინი და პირდაპირ თქვით, რომ აი 3%-ზე მეტად შეიძლება დაიგეგმოს ბიუჯეტის დეფიციტი, თუ ეს მოხდა და ეს გაუგებრობა აღარ იქნება რეცესიის გარშემო და მეორე ბატონ შოთას მე მივხვდი რის თქმაც უნდა და დღეს გაუგებარი ტექსტი წერია ამ კანონ პროექტში. წერია რომ ვერ მიხვდება ადამიანი, თუნდაც დაუშვა და ამას რეცესია ქვია, მიმდინარე 2 კვარტალი წინა წლის 2 კვარტალს უნდა შევადაროთ თუ მიმდინარე 2 კვარტალი ბოლო 10 წლის საშუალოს უნდა შევადაროთ. გიორგი, ბევრჯერ წავიკითხე, ბევრ ადამიანს ვკითხე და შეიძლება სადღაც არ წერტილი აკლია, მძიმე რომ ტექსტი რაღაცა აზრი ვერ გამოვიტანე, რომელს ვადარებთ. თქვა 2018 მესამე-მეოთხე კვარტალს, წინა წლის მესამე-მეოთხე კვარტალს შევადარებთ თუ მესამე-მეოთხე კვარტალს 10 წლის საშუალოს. ეს რაღაც ჩემთვისაც გაუგებარი იყო და ვისარგებლებ აქამდე. აი, გასაგებია საკითხი. ისა გადავდივართ ჩვენი საბიუჯეტო თემატიკიდან და რეგლამენტიდან და პროცედურიდან გამომდინარე ორდინალურ მოხსენებებზე ეროვნულ ბანკს მინდა ვთხოვ, ბატონო მურთას მომზადეთ გითხარით. ეროვნულ ბანკის მოხსენება ბიუჯეტთან დაკავშირებით ვიცე-პრეზიდენტი მურთას გიგორია. დიდი მადლობა ბატონ ირაკლი. პროცედურის შესაბამისად მოგხსენებათ ეროვნულ ბანკს წარმოდგენილი აქვს წერილობითი დასკვნა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ. თქვენ არ გიყვართ მოკლე მოხსენება, მაგრამ სამწუხაროდ მოკლე დასკვნა გამომივა. მოხსენება წარმოდგენილი კანონ პროექტის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლები 10 მილიარდ 292 მილიონი ლარიდან ესაზღვრება, საიდანაც 9 მილიარდ 565 მილიონი ლარი საგადასახადო შემოსავლებზე, ხოლო 717 მილიონი ლარი არასაგადასახადო შემოსავლებზე მოდის. სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები 11 მილიარდ 626 მილიონი ლარს შეადგენს, საიდანაც მიმდინარე ხარჯებზე 9 მილიარდ 279 მილიონი, ხოლო კაპიტალურ ხარჯებზე და წმინდა დააკრეტებაზე 2 მილიარდ 357 მილიონია განსაზღვრული. რაც აღსანიშნავია, წარმოდგენილი გეგმის მიხედვით იზრდება კაპიტალური ხარჯები და წმინდა დააკრეტება 508 მილიონი ლარით, ხოლო მიმდინარე ხარჯები მცირდება 452 მილიონი ლარით. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტი წინადადებასთან შედარებით 99 მილიონი ლარით იზრდება და მილიარდ 354 მილიონი ლარი შეადგენს. თუმცა რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2019 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის საპროგნოზო ოდენობის 2.6%-ზე არის დაგეგმილი. მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველყოფად სასურველია საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტის შენარჩუნება 3%-ზე დაბლა. წარმოდგენილი გეგმის მიხედვით ბიუჯეტის დეფიციტი მომდევნო წლებშიც დაბალ ნიშნულზე ნარჩუნდება, რის გამოც ჩვენი შეფასებით 2019 წლის ბიუჯეტის დეფიციტმა ინფლაციაზე ზეწოლის რისკები არ უნდა შექმნას. აღნიშნულიდან გამომდინარე, საქართველოს ბანკს წარმოდგენილი დოკუმენტის მიმართ შენიშვნები არ აქვს. დიდი მადლობა. კითხვები ხო რა გვაქვს? ალბათ მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით გამოვხატო პატივისცემა თქვენს მიმართ, რომ ჩვენი ამორჩეველი შეშფუთებულია ახლა ლარის მცურავი კურსის მიმართ. ალბათ რო ვიყოთ ადეკვატურები, მე მესმის რომ საკითხის ფარგლებს შეიძლება ცილდება ეს განსახილველი საკითხის ფარგლები. იქნებ ორი სიტყვით მოგვახსენოთ, რომ აჟიოტაჟის შედეგია ის, რაც ხდება ჩვენს ქუჩებში, თუ სხვა რამე ეკონომიკურ პროცესთან გვაქვს საქმე. შეიძლება ბატონო. მე შემიძლია დავადასტურო, რომ იმ ინფორმაციით, იმ ასე ვთქვათ, ინფორმაციის ანალიზის საფუძველზე, რაც ეროვნულ ბანკს გააჩნია, ჩვენ ვთვლით, რომ ესეთი ფუნდამენტური საფუძვლები იმისა, რომ ლარის კურსი ესეთი მხარი ვარდნა იყოს, არ არის მოსალოდნელი. არ ვთვლით, რომ არის ამის წინაპირობები. აღნიშნა ბატონმა რომანმა, მაგრამ სამწუხაროდ ახასიათებს ვალუტას ესეთი რყევები, უბრალოდ ჩვენი პასუხი და მიდგომა ამაზე არის ის, რომ დედოლარიზაცია, ასე ვთქვათ, ის გამომდინარე ამ რყევის რისკებიდან მაქსიმალურად მოვახერხოთ ისე, რომ მოსახლეობას ეს
ნაკლებად ეხებოდეს დაბალი ინფლაციის პირობებში და უცხოური ვალუტის ცესხების არარსებობის პირობებში აღნიშნული ყება მინიმალურად დაადაროს მოსახლეობას შეშემიძლია გავაკეთო კომენტარის სახით. შოდა ბიუჯეტზე გაქვთ? არა. ერთი კითხვა მაქვს ძალიან მოკლე. კურსთან ლარის კურსთან დაკავშირებით. ბატონო მურთაზ 115 მილიონი დოლარი შეიძინეთ ბირჟაზე აგვისტოს თვეში. ამიხსენეთ ერთი რა ეროვნული რეზერვი უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის თუ კურსის დაჭერა ლარის? რეზერვი მეტად მნიშვნელოვანი კომპონენტია ქვეყნის ფინანსური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად. შესაბამისი პარამეტრები ასე ვთქვათ შეთანხმებულია ჩვენს დონორებთან, მეგობრებო, არ შევალ დეტალებში, უბრალოდ რეზერვების შეფსება ემსახურება უნიშნელოვანეს მიზანს არსებობდეს ქვეყანაში მდგრადობისთვის აუცილებელი ფულადი რესურსები. ამ მიზანს ემსახურება გენერალური აუდიტორი ბატონი მეკობიშვილი მომზადდით. Алло, ბატონო ირაკლი, პატივცემულო დეპუტატებო, მოგესალმებით. ძალიან მოკლედ წარმოგიდგენთ ჩვენ დასკვნას. ეს არის ჩვენი დასკვნის შემაჯამებელი ნაწილი, სარეკომენდაციო ბიუჯეტის კანონპროექტთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი რეკომენდაციები წინა დასკვნიდან გამომდინარე ფინანსის სამინისტრომ გაითვალისწინა. ეს არის 4 მიმართულება. მოკლედ მინდა ჩამოვთვალო. ამ შემთხვევაში გაძლიერდა სამინისტროების საშუალოვადიანი სამოქმედო გეგმების შესაბამისობა ძირითადი მონაცემების და მიმართულების დოკუმენტთან, ბიდიდისთან და ბიუჯეტის კანონში წარმოდგენილ მაჩვენებლებთან, ნაწილობრივ დარეგულირდა სარეზერვო ფონდების მართვის საკითხი, დაიხვეწა პროგრამული ბიუჯეტის შედგენის მეთოდოლოგია, საკანონმდებლო დონეზე დაიხვეწა ფისკალური წესების შესახებ ანგარიშგების საკითხი. რაც შეეხება მიმდინარე კანონპროექტს, გვაქვს რეკომენდაციები, ეს არის 14 რეკომენდაცია, მოკლედ ჩამოვთვლი. ბიუჯეტის კანონპროექტზე თანდართულია საშუალოვადიანი პროგნოზების შედარებითი ანალიზის დოკუმენტი, სადაც წარმოდგენილია მაკროეკონომიკური პროგნოზების ცვლილების ანალიზი წინა პერიოდთან მიმართებაში, რაც დადებითად უნდა შეფასდეს. თუმცა აღსანიშნავია, რომ რიგი მაკროეკონომიკური პარამეტრების შემთხვევაში საუბარი გვაქვს თლიან შიდა პროდუქტზე, დეფლატორზე, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე, დოკუმენტი არ მოიცავს საკმარის ახსნა გამარტივების კორექტირების გამომწვევი ეკონომიკური ფაქტორების შესახებ. აქედან გამომდინარე ბიუჯეტის კანონის პროექტი ამ მიმართულებით მოიცავდეს დეტალურ მიზეზ-შედეგობრივ ანალიზს. წარმოდგენილ კანონპროექტთან ერთად ცვლილებები შედის ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ორგანულ კანონში. აქ არის მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით ცვლილებები და სავალუტო ფონდის რეკომენდაციებიდან გამომდინარე, ესე იგი, ჩვენ რამოდენიმეზე გვაქვს ყურადღება გამახვილებული. პირველ რიგში ეს არის გადასახდელების არსებული წესის ცვლილება 30%-იანი ზღვარზეა საუბარი, სადაც არის რეკომენდაცია, რომ ეს ლიმიტი შეიცვალოს ნომინალური ზღვრებით, ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების დოკუმენტში. ორგანული კანონის ცვლილების პროექტში ამოღებულია გადასახდელების არსებული წესი, თუმცა ალტერნატიული ვარიანტი, რომელიც შემოთავაზებული ჰქონდა საერთაშორისო ფონდს, წარმოდგენილი ამ შემთხვევაში არ არის. თავის მხრივ ძირითადი მონაცემებისა და მიმართულების დოკუმენტის, როგორც ფისკალური წესის ეფექტურ ინსტრუმენტად გამოყენებისთვის საჭიროა მის დაგეგმვაში არსებული ხარჯების ახმოფრა, რაც გულისხმობს წლის განმავლობაში განხორციელებული ცვლილებების შემცირებას. ასევე საუბარი არის ბიუჯეტის დეფიციტთან, ამ შემთხვევაში ფართოვდება დეფიციტის წესის დაფარვის არეალი და იგი ვრცელდება არანაერთი ბიუჯეტის, არამედ ერთიანი ბიუჯეტის აგრეგატებზე დაყრდნობით გაანგარიშებულ მაჩვენებლებზე, რაც მოიცავს სიპაიპების კანონმდებლობით ნებადართულ საკუთარ შემოსავლებს. წარმოდგენილი ორგანული კანონის პროექტი ითვალისწინებს განათლების სისტემის რეფორმის საჭიროებიდან გამომდინარე სახელმწიფო ბიუჯეტის დაგეგმვის შესაძლებლობას 3%-ზე უფრო მაღალი დეფიციტის მაჩვენებლით. აღნიშნული დასაშვებია 2025 წლამდე ერჯერადად, არა უმეტეს 3 წლის ვადით და ჩვენი შეფასებით მსგავსი სახის გამონაკლისის შესაძლებლობის შემთხვევაში მნიშვნელოვანია დეტალურად იქნეს წარმოდგენილი ინფორმაცია მოსალოდნელი რეფორმის
არსის საჭირო რესურსისა და დეფიციტის მაჩვენებლებზე შესაძლო ზეგავლენის შესახებ. ამასთანავე მიზანშეწონილია ამ შემთხვევისთვის განისაზღვროს ის მაქსიმალური ზღვარი, რომლითაც დასაშვები იქნება დეფიციტის დაგეგმვა დადგენილ ლიმიტზე გადაჭარბებით. ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ორგანული კანონის ცვლილების პროექტის მიხედვით იცვლება ასევე მთლიანში და პროდუქტთა მიმართებაში ვალის მაჩვენებლის დათვლის მიდგომა, კერძოდ სახელმწიფო ვალის ნაცვლად მოხდება მთავრობის ვალის მაჩვენებლის გამოყენება, სახელმწიფო ვალისგან განსხვავებით მთავრობის ვალი დამატებით მოიცავს მუნიციპალიტეტების და მსიპ-აიპების ვალს, ასევე საჯარო და კერძო პარტნიორობის შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე აღებული ვალდებულებების მიმდინარე ღირებულებას, ამასთან მასში არ შედის ეროვნული ბანკის ვალი სავალუტო ფონდის მიმართ. აღსანიშნავია, რომ ფონდის რეკომენდაციით მთავრობის ვალი ასევე უნდა მოიცავდეს იმ სახელმწიფო საწარმოების ვალს, რომლებიც კლასიფიცირდებიან როგორც სამთავრობო სექტორი, რაც ორგანული კანონის ცვლილების პროექტში არ არის ამ ეტაპზე გათვალისწინებული. მიუხედავად ვალის განმარტებაში განხორციელებული პოზიტიური ცვლილებისა, მომდევნო წლის ბიუჯეტის კანონპროექტში წარმოდგენილი ვალის ნაშთის მაჩვენებელი 42% მთლიანში და პროდუქტთა მიმართებაში სრულად არ მოიცავს შემოთავაზებული რედაქციით განსაზღვრულ კომპონენტებს. სამთავრობო სექტორის ვალის შესახებ სრულყოფილი ინფორმაციის წარდგენისა და მთავრობის ვალის მდგრადობის უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია ფინანსის სამინისტრომ ბიუჯეტის კანონპროექტის გადამუშავებულ ვარიანტში ასახოს ორგანული კანონის პროექტით განსაზღვრული ყველა კომპონენტი. ასევე მნიშვნელოვანია დროულად დასრულდეს სახელმწიფო საწარმოების დაკლასიფიცირება და სამთავრობო სექტორში მოხვედრილი საწარმოების ვალდებულებები გათვალისწინებულ იქნას მთავრობის ვალის მოცულობაში. ბიუჯეტის კანონის პროექტზე თანდართული ფისკალური სექტორის მაკროეკონომიკური რისკების ანალიზის დოკუმენტი არ მოიცავს სახელმწიფო საწარმოებთან, საჯარო და კერძო თანამშრომლობის პროექტებთან და გარანტირებული შესაძლებლობებთან დაკავშირებული ფისკალური რისკების ანალიზს. ფისკალური ზეგავლენის სრულყოფილად შესაფასებლად მიზანშეწონილია მომზადდეს ფისკალური ანალიზის სრული დოკუმენტი ბიუჯეტის კანონის პროექტის მეორე წარდგენასთან ერთად, რაც უზრუნველყოფს ბიუჯეტის განხილვის დაგეგმის პროცესის სრულფასოვნად წარმართვასა და ბიუჯეტის კანონის საბოლოო სახით ჩამოყალიბებას. რაც შეეხება სახელმწიფო ვალის ნაშთს, 2019 წელს მისი მოცულობა 1.8 მილიარდი ლარით იზრდება და მიმდინარე წლის გეგმასთან შედარებით იზრდება და თითქმის 20 მილიარდ ლარს უტოლდება, 19 მილიარდ 700 მილიონ ლარზეა საუბარი. აღნიშნულ სტაჟში საგარეო ვალის ეფექტი 72%-ს შეადგენს და სავალუტო კურსის ცვლილება კვლავ რჩება სახელმწიფო ვალის პორტფელის რისკ ფაქტორად. აქედან გამომდინარე მიზანშეწონილია შემუშავდეს და გამოქვეყნდეს სახელმწიფო ვალის მართვის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელშიც წარმოდგენილი იქნება მთავრობის ხედვა სახელმწიფო ვალის მართვასთან დაკავშირებით. აღსანიშნავია,